დღეს მე გავალ ამ თამაში ისე რომ სარზე არ დავრეკავ. ოჰო, მეტი არა ჩემტერი. შენ ჩუმად ბიჭო. რამდენჯერ უნდა შემოხვიდე კი, მაგრამ ვერც ერთხელ ვერ გამიყვანე სახლიდან. გადი ავაფშე ნუ თამაშობ რა. დღეს ეგეთი კომენტარი დამიწეროს, რამდენი ხანია ეგ თამაში არ გადაგიღიაო. ო, არ გადაგიღია, რატო ვერ იღე? იმიტომ რომ ვერ გავდივარ ძმო და რა გავაკეთო და დღეს შევეცდები რომ გავიდე. ოღონდ შევარ hard-ში. ექსტრემზე წინაზე არაფერი არ გამოგვიდა ძმო და რა გავაკეთოთ? ოკეი. კაი ხანაა სხვათა შორის ეს თამაში არ მითამაშია დავიყვანოთ 10,000 ლაიქს ეხლავე რომ აღვნიშნოთ. აქ შეიძლება რამე ვქონდეს? არა, ჯერჯერობით არაფერი არ არის აქ. როცა მინდა ძმო მაგ დროს არ არის. აი, დამტენი გვაქვს. იმის კომპიუტერში, აუ, იმის კომპიუტერის პაროლი ღადაო. პირდაპირ მაგის კომპიუტერთან უნდა მივიდეთ, ესე იგი უეჭველი. ძალიან ცუდი. კაი, გავედი აბა ერთი აქ ნახოთ რა არის. აქ უჯრებსაც შევამოწმებ, არაფერი. აი, გასაღებიც ვნახეთ. აუ, მანქანის გასაღები, მაგრამ მანქანასთან რანაირად მივიდე ისე რომ ის კაცი არ მოვიდეს ჩემთან. მაგარი საჩალი ჩუქ მაგაზე. დღეს რაღაც გული მიგრძნობს, რომ ამდენი ხნის შემდეგ ამ თამაშს გავალ და დავხურავ ძმაო. თან თემა ძმაო რა არის, იცით, აი აქ რა არის? ნატურაც გვჭირდება, ნატურაცთვის პუტერელი ტუჩა გვინდაო. ყველა იუთუბერი გავიდა ძმაო, ამას ჩემს გარდა. ესე ვქნათ, ესე. კაი, ეხლა მაშინ გზარზე უნდა დავრეკოთ. მერე უნდა შემოვიდეთ აქ, მაგრამ იმ ქალს რო იქ კი არა და გამწოვი ჩავურთო, გამოვა გვირტყავს თავში რაღაცას. კაი, ერთი იდეა მაქვს ჯერ. აქ ესე იყოს ეს, მოდი, დავიმალოთ. უეჭველი გამოვიწეროთ არხი, იმიტომ რომ 100,000 გამომწერა და გვჭირდა 900 გამომწერი და დღეს შეგველა. მოდი, დღეს აღვნიშნოთ და 900 გამომწერი მოვემატოს. კაი, აქ რა გვაქვს? პულტი არ გვინდა ძმო. ეს ბაგი ავიღოთ აქედან, ესე. აქ რა არის? არაფერი, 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 კაი. ოკეი, დავიმალოთ ახლა აი აქ. ჯერჯერობით აქ დავათვალიერებ შინით რაღაც, ეს ჩემი გეგმა ეგეთია. მერე შევალ ოთახში, აუ არა ბიჭო, 1000 რაღაცა გვაქვს გასაკეთებელი, ღადაო. კაი. მოდი ახლა ჩვენ რა ვქნათ, იცი? ამათ ოთახში შევიპაროთ, არა ბიჭო, არა, რა გინდა, არ ვიცი რა გავაკეთო, მართლა არ ვიცი. გარეთ უნდა გავიდე, ფაქტი ერთია. გარეთ იმ წახს რა უდევს იქ? ბრტყელ ტუჩა უდევს, ბრტყელ ტუჩა გვჭირდება. ბრტყელ ტუჩასთვის გვჭირ. ვაიმე, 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 ვაიმე. გადავრჩი. გარეთ უნდა მოვრწყო ის ყვავილებიო ამ ქალმა და ეხლა გარეთ, ეხლა აქეთ ხო გამოვა. მე გაგვიხვევ და მერე თავს უეჭველი. ოკეი, შემოვიდეთ, ძალიან კაი. აქ ვნახოთ ეხლა რა ხდება, ესე. აა, ეხლა გვაქვს დრო, რომ ეს გავაკეთოთ, ხო, ხორცი, მიდი. მიდი, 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 დრო გვაქვს, ხო არ ღადავ, მიდი რა. მიდი. მიდი, მიდი, მიდი. 10 წამი, არაფერი არ არის, უეჭველი მოვასწრებთ. მიდი, ეგ არის, ძმაო, ეხლა მე უეჭველი გავალ ამას. კი, ხვეწები, მიდი. ვაიმე, what's happened here? I need to get back to my room quickly. Oh, oh. აქ უნდა დავიმალო. აუ, ღადაო. რანაირად გაიგო იმ ქალმა, რომ იქ ვიყავი, ბიჭო? კაი რა, რანაირად გაიგო იმის ხმა? ანუ ცემას ნებისმიერ ვარიანტში ვერ გადაურჩებოდით. გადავრჩით. გადავრჩით, გადავრჩით, ძალიან კაი. აგერ დავждები ხა ორი წამი. ეგ არის რა, გადავრჩით, ძალიან კაი. ფუჰ, ეხლა რა ხდება? ეხლა მე ვიცი რაც უნდა ვქნა. შევიდეთ აქ. ეს ჩავრთოთ. ეგ არის, წავიდა, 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 წავიდა. ეგ არის, ძალიან კაი. ეხლა ის ფანჯარას გააღებს და მერე გარეთ გავალთ, ამ მას ხორცს იმ ძაღლს დავუგდებთ, ავიღებთ ყელტუჩას, მერე იქიდან ნატურას ამოვიღებთ, შევალთ იქიდან, ნუ კაროჩი ხო ხვდებით რა. ჩვენ აქ ვიმეცადინოთ მაინც, თუ არ გაგიჟდა ის ქალი, თუ გაგიჟდა კიდე იქ უნდა დავიმალოთ უკან უეჭველზე უეჭველი. არა, გაგიჟდა მაინც ის ქალი, გაგიჟდა მაინც. კაი, აქ დავიმალები. ოღონ არ მიპოვო, გეხვეწები რა. აჰა, საწახვედი საჯანდაბაში, ანუ აქ იყო უკვე შემოსული და ვერ გვიპოვა. გადარჩი რა გეხვეწები. ეგ არის, ის ქალი მეძებს გარეთ. ძალიან კაი ძმაო, გადავრჩით. აი, ხლა მაინც ვერ მპოულობ ქალო რა, დაწყნარდი და ნეტა დღეს მეღადავებით? რანაირად მიპოვა ეხა აქ თო? ან პირველ ჯერზე რატო მიტყაპუნებს ვერ გავიგე. კაროჩე რა. Try again, bro. ეხლა მაინც გავიდე. ბიჭო, რა პონჩი მიპოვა არა და რა კარგად ვიყავი ბოლოში გასული და ტიპა მაინც ამიჭირა და მიბაგუნა. კაი რა, მამა რა გჭირს თო. ავაღოთ აქ არაფერი არ გვაქვს. არა და რა კარგად ქონდა რაღაცები უკვე მოგროვილი. რაღაც გეგმა მქონდა ძმაო შედგენილი და კაროჩე რა. არა, ეს არ გვინდა ჯერ აქ. ესე ვქნათ. აუ გამიტყდა მაგრა და რა და ბოლოსკენ ვიყავი გასული. კაი რა კაცო რა. კაც არაფერი როგორც ყოველთვის. აი ეს რაღაც ბაგი არის აქ, მაგრამ რაში გვინდა? ნუ მამეთ ეს გვინდა მერე ავიღოთ, მაგრამ ჯერ დავდოთ აქ, არ მინდა. მერე რა ვიცი არ წამიჭირონ. აი ხა ეს გასაღები აგერ არის მანქანის. მონეტაში არაფერი არ არის. აქაც სტილო არის, მაგრამ ჯერჯერობით იყოს აქ. გავედით, დავკეტოთ. ძალიან კაი. ეხლა მოდი მე ამ ქალს გავუშვებ გარეთ. იმ წახს რა აქ ამჯერად. ფიცარი, კაი რა, კაი რა. გარი შევედით შიგნით. აქ რა არის, არაფერი. არც აქ, არც აქ. აქ. კაი ბიჭო, რაღაცა დატოვეთ რა ამ უჯრებში ხო შეიძლება, რომ აი კაცი რო შემოვა რაღაც არაფერი არ არის, მიღადავებით. ნევრები უკვე მეშლება. ცხოვრებაში ერთხელ როგორ უნდა გავიდე ბიჭო, ეს თამაში გავგიჟდები ადამიანი რა. აუცილებელია მაგათაც სხვა იუთუბერს უყურო მთლიან ვიდეოს, YouTube-ზე ჩემი ვიდეო არ მაქვს, თავიდან ბოლომდე ნანახი არასოდეს სხვა ვიდეოს როგორ ვუყურო. YouTube-ზე ვერაფერს ვერ უყურებ, მარტო მუსიკებს ვრთავ. ანუ ვიდეოებს არ ვალაიქებ, ვალაიქებ მარტო ის მუსიკებს რა. რო იქ ლაიქ ვიდეოებში როცა შევალ, მე იქ უყურო, გადაჩავრთო ხოლმე ჩემი დალაიქებულები. აი, კიდე უნდა შევაძახოთ ჩვენი დედიკო. დატოვეთ თუ შეიძლება ტერიტორია ოთახში ვარ შესასვლელები აქ რაღაც პატარა საქმე გვაქვს ჩვენო კარგო რა. მიდი, წავედით, ძალიან კაი. კაი, აქ ჩვენ რა არ გვინახავს. აქ ეს რო გავაღო, ბოთლი გადმოვარდება, მერე მაინც მიყავუნები ნაზრი არა აქვს. კაი. ვა რატო არაფერს აზრი არ აქვს, არც ესე, არც ესე, არც ესე. აი რაღაცა სპრეი არის აგერ. კაი რა. ისევ აქ უნდა დავიმალო. ნერვების კიბო თამაშია ძმაო, ამ თამაშს ერთხელ დეველოპერს მოვუკითხავ. კიდევ უნდა დავაზარუნო. გავამევა 18ჯერ დაზარუნებული მერე და გაგეჟდება ეს ქალი. კაი, წავიდა. აქ იქნება რამე იყოს არა. უჯრებში ხო იმენა შანსი არა რამე რო იყოს. კაი რა, არაფერი არ არის. ახ, ეხა გამწარდები სადაც არის. მოდის ხო ის ქალი. ეხა წავალ იმებს მოვრწყავო, ძალიან კაი ეგ მაწყობს. ვაიმე. ოპა. კაი რა, რა დროს გავედიტო, ცოტა დამეცადა რა. აქ არ დამიჭირო რა, გეხვეწები რა. არა, გადავრჩით, ძალიან კაი. წავედი. რა გავაკეთო ეხა? წავალ იმ ოთახში შევალ. აი რაღაცა მინიშნებასავით აინთო და წავიდეთ აბა ერთი აქეთ ამის ოთახში შევიდეთ აქ. კარგად მეყოლეთ ჩემო ძმაო. კაი, აქ რა გვაქვს? ამის უჯრებში რა თქმა უნდა არაფერი არ იქნება, როცა არაფერი არ არის აქ. არც აქ. ეს დაკეტილია, მაგრამ რა აზრი აქვს ამის გაღებას? აქვს რამე აზრი? არა მგონი. არასდროს არაფერი არ არის აქ და აი ბატარეა. ყოჩაღ ცხოვრებაში პირველად რაღაც იყო. ეს ღია, კაი, აქ არაფერი, არც აქ არაფერი, აქ ამ ქალის ნივთები არ გვჭირდება. იქ კარადაში შესვლა ჯერ აზრი არ აქვს. ესენი არ გვჭირდება ბუნებრივია. კაი, ამ გასაღების აღება ჯერ აზრი არ აქვს. ნუ მომიწევს მე მაგის აღება, მაგრამ ეგ მერე იყოს რა, მანამდე აქ სხვა საქმეები მოვაგვაროთ. ოპ, ესე გასვლა არ გვაწყობს. აქ მაქვს ეხა ეს უჯრები აქ დასათვალიერებელი. მაგრამ მანამდე აქ რა უნდა ვქნა, იცი? ეს ქალი აქ ხო ასუფთავებს რაღაცებს. ვახ, როგორ უნდა შევიდე ახლა აქ-თო? არა, უეჭველი იმაზე უნდა კაროჩე რა, უნდა გავრესკო რა გავაკეთო. აი იმ კაცმა ტელეფონს გავჩეკავო. ძალიან კაი, ესეც დაგვემთხვა. წავედით ახლა. დრო გვაქვს აქ რაღაცები სანახავად, მიდი რა. მიდი რა რამე იყოს რა, მიდი რა. არაფერი ბიჭო გადავაბა, აქ ტყუილად შემოვედით ახლა. იმენა არაფერი არ დევს აქ ძმა, აქეთ კიდევ ვერაფერს ვერ ხედავ. კაი რა. იმენა რა, რისთვის გაქვს ეგ თაროები მანდ? ეგ არის, ახლა ეს ქალი გამოვა. კაი, ამას უნდა შევიდი აქ და ეს უნდა გავაფუჭო. აი მაინც დამიჭერენ ახლა ხო ვიცი არა, აი მაინც დამიჭერენ ძმაო. მიდი რა. მიდი გააღე ფანჯარა, გეხვეწები რა. ეგ არის, ვსო გააღო ფანჯარა, ძალიან კაი, გარეთ გასვლა შეგვიძლია. მშვენიერი, გარეთ რო გავედით რა უნდა გავაკეთოთ? ვახ, დავიღალე ძმაო. ძნელია მართლა ამ თამაშის თამაში. ყველა ადამიანი გმირია, ვინც ამ თამაშს ბოლომდე გადის. წავიდეთ. ოპ. ოპა. კიდე კაი ქალმა ეხა ხმა არ გაიგო, აქ გარეთ რამე არ არის? არა. აქ რა არის შიგნით? არა და აქ ხო არის ხოლმე რაღაცა. აი ეხაც არის შიგნით. მეორე ფიცარი იქ არის ძმაო, ანუ ზევიდან უნდა ჩამოხვდეთ რა, მაგრამ ზევიდან რანაირად და ჩამოხვდე. ეს ფიცარი გვინდა. ნუ ძაღლი უნდა მოვათვინიეროთ. ერთი ფიცარი მაქვს, მეორე საიდან ავიღო? აუ, ჩემი რამდენი რაღაცაა გასაკეთებელი ღადაო. შევიდეთ ახლა შენით რომ ქალმა ვერ დაგვინახოს. წავედი, კაი. აუ, რა გავაკეთო? მინიშნება უნდა გამოვიყენო, სხვა რა გზა მაქვს? აი იმას ვერ პოულობ ნატურას ვერსად. მინიშნება როგორ გამოვიყენო? H-ი, აჰა. იმ კაცს ოთახში უნდა შევიდე და იმას ვაზასთან მივყავარ, მეღადავები? კაი, რა ძმაო, რა ეგ ხო მეც ვიცოდი, არა, რაში მახარჯინებ ამ მინიშნებას, ეხა ეს უნდა ამოვატრიალოთ აქ როგორღაც ძალიან წყნარად რა. მიდი რა. ოპ, აიღე. მიდი რა, ერთხელ ხომ აქ ეს აღებული ისე რომ არ დაგვივარდა რა. მიდი რა, მიდი. აიღე, ბიჭო, აქ შეყე ხელი რა ძმაო, რა მიდი. ახ, შენი. აუ, როგორ შემოხვედი ესე უცბად, ბიჭო, როგორ? კაროჩე რა, რანაირად შემოვიდა ესე უცბად, ტო, აჰა, 1 2 3 4 5 6 7 20-მდე როცა გავაგრძელებ ვიდეოს. ჯიგარი ხარ ძმა, ბუქნები მაკეთებინა ტყუილად. კაი, გასაღები მაქვს. ამ გასაღებით ეხა რას ვაღებ? ვაღებ ამას აქ? გავაღე, მერე ნათურა არ მაქვს. ნათურა სადღა ვიპოვო, მაგრამ ნათურა ხო აქ იყო წეგან თუ არა? ეხა უკვე გადამეკეტა. იქ უჯრები უნდა შევამოწმო, უეჭველი. კაი, ჯერ ამ ქალს გავუშვებ ეხლა გარეთ. მიდი აბა. აუ, რას ყვირის ჩემი? აქ უჯრები ყველა შევამოწმე ძმაო მე, არ შეიმოწმებია მგონი ყველა. გამოვაღოთ აქ. აი რაღაც ურსნები ავიღე. არა ძმაო, არაფერი არა. აქ კაი ჯანდაბას გავრისკოთ, არაფერი. ვაიმე, შედი ძმა. აი გატყდა რაღაცა. კაი რა ბიჭო, კაი რა, ერთხელ ძმაო ხო შეიძლება ცხოვრებაში ავდგე და გავიდე ბოლომდე ეს უპატრონო ხო შეიძლება რა. გაგიჟდება ხა ეს ქალი კიდე. რანაირად გადმოვარდა ისევიდან? ხო ვიცოდი რომ იქნებ გადმოვარდებოდა ბიჭო. რატო გავაღე? აი რა მინდოდა ჰა? შემოვა ეხა ნახე. არა, ვერ მიპოვა აქ. თუ მიპოვა. ვერ მიპოვა თუ მიპოვა. ოე რა გადავრჩით. ეს. მართლა ტყუილად ვიცალიცით ის რაღაცები, მაგრამ ხო მე რა მინდოდა ეხლა? იქ. სად არის ეს ქალი? სად იყავი ძმა? როგორ მომატყუა ტო? კაი რა. კაი, ბოლო შანსი გვაქვს. ეს ამ ძაღლს რა აქვს აქ? იცოდე მე გამოვა და მაგას მომცემ, გაიგე თორე ამ ცოცხლ ჩაგარტყავ თავში ეგრევე თუ არ მომცემ. რა მოხვეტო, ქალბატონო, აქ არაფერი არ არის. ერთი ორი რაღაცა კინკილა ფოთოლი არის და თოვლი აღარ არის. გავიდა ზამთარი. რა დროს ფოთოლებია ტო? ჯერ შემოდგომა არ არის ქალბატონო, გაზაფხულია. მაინც ისე მიყურებს აზრი არა აქვს აქ, მაინც ჩემო მოსახვედრე იქნება. რამე მსგავს თამაშებით ამიწერეთ რა კომენტარებში რა, ცოტა სხვა მაინც გადავიღო, იქნებ იმ სხვაში მაინც გავიდე, ეს ტურია ხო შეიძლება რა. მალე ვიზავ ხო, მალე. მიდი, ენაცვალე, ძალიან კაი. სო, ეგ არის. მალე მოვასფუთავეთ. ეზოს დალაგების სერვისი. ამირანი 60-60. რა აზრი აქვს გარეთ რო გავიდე ტო? გავიჭედებ, სულ აზრი აღარ აქვს. აჰა, გამოვიყენებ დახმარებას, მაგრამ რა არის აქ ამ დახმარებაში? მიღადავებ ბიჭო, იქ ხო ვიყავი წეღან არა? აი იქ ხო ვიყავი წეღან არა? ეხლა გაჩნდა იქ რაღაც, არა ძმაო, რაღაცები ეჩვენება ძმაო ამ თამაშს დედას ვიცავარ. იქ ვიყავი წეღან და არაფერი არ იყო ტო. ეხლა მივალ და ხო ვიცი ნათურა დამხვდება. აი ნახე თუ არა, უეჭველი ნათურა დამხვდება ეხლა იქ. ჩე რა, ანდრევ 2002, აჰა. მიდი, მივწეროთ ეხლა ამ კაცს მესიჯი. Dead, send fake message, აჰა. Sleep mode. ნავაი გავიდეს. აუ, ნერვები მეშლება ეხლა დახმარებას რაში ვიყენებ ტო? კაროჩე რა. ეს არის ძმაო დებილობა, რაღაცები მოუვიდა ეხლა ახალ განახლებაზე. წეღანაც 2 წუთში შემოვარდა ეს კაცი, ეხლაც რაღაც ახალი განახლება მოვიდა რა და რაღაცა ჭირს აშკარად, იმიტომ რომ წეღანაც პირველივეზე შემომივარდნენ. მანამდე კიდე ის კაცი საიდან დამადგა მეც არ ვიცი, ანუ დრო ხო ჭირდებოდა რომ მოსულიყო და ეხლაც ეგრევე აქ გამეჩიტა ტიპი რა. რა ვიცი ძმაო რა. ალაიქეთ ვიდეო გამოიწერეთ არხი და იმენა ვიდეოს ლინკი ჩამიგდეთ, სადაც კონკრეტული ტუტორიალი არის მოცემული, როგორ გავიდი ამ დასაწვავი სახლიდან.